ის მხატვარია, ქუჩის მოაბე, რომელმაც ზღვისპირა ქალაქში ნაცრისფერი კედლები გააფერადა და უსიცოცხლო შენობებს სიღრმისეული დატვირთვა მისცა. ბათუმის პატარა ქუჩებში ნელ-ნელა თავისუფალი სიტყვა, მეტაფორებით ხან ერთ კედელზე ისახებოდა, ხან მეორეზე. ეს იყო ახალგაზრდული პროტესტი, რომელშიც ხელოვანმა ქალაქის ახალი თაობა აიყოლია და ქუჩის მხატვრობა ურბანიზმის გამორჩეულ სუბკულტურად აქცია. ქუჩის ხელოვნება არის ის სფეროს, რის მეშვეობითაც ქართული კულტურა, ქართული ნებისმიერი სახის მდგომარეობა წარმოჩინდება. ბათუმის ესთეტიკა განსხვავდება იმ ურბანული განვითარებით და განაშენიანებით, რაც დაუშვათ საქართველოს სხვა ქალაქებშია. სხვანაირი პეცი სჭირდება ამ ქალაქის კედლებს. ბათუმში როცა ტრიალებ, აქ ხარ დაბადებული და გაზრდილი და შემოქმედება აქ იხარშება, ასე ვთქვათ, უფრო მეტი გულისყურით, უფრო მეტი სიყვარულით და მიმღებლობით არჩევ კედლების ლოკაციებსაც. პატარა ქალაქის პატარა ქუჩების კედლებზე ხშირად აისახება პროტესტი, რომლითაც ხელოვანს საზოგადოებრივი პრობლემა ფართო მასებზე გააქვს. კედლებზე ნახავთ გამოუთქმელ სიყვარულსაც, ან უბრალოდ ხელოვანის სათქმელს, რომელსაც გრძნობების გადმოსაცემად სიტყვები არ ყოფნის. საქართველოში, ბათუმში დაიწყო ძალიან აქტიურად პირველად სტრიტ არტი. შემდეგ გავრცელდა უკვე სხვადასხვა ქალაქებში და ძალიან აქტიური გახდა. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ჩემი ხასიათიდან გამომდინარე ესთეტიკა. ანუ ესთეტიკას მაძლევს ფერები და კედლი ჩემთვის საინტერესო ალბათ იმიტომ არის მასშტაბია ძალიან დიდი და ძალიან დიდ საშუალებას გაძლევს, რომ აი რაღაცნაირად ძალიან გაიხსნა და ბევრი გააკეთო, უფრო მასშტაბური, უფრო ლამაზი. ალბათ ეგ არის უფრო ჩემი ხაზი. ზღვისპირა ქალაქში ნაცრისფერი კედლები ფერადდება მთავარი მიზნით. ეს ძველი ქალაქისადმი სიყვარულია. მარტო იმიტომ, რომ ახლა ზღვის ხმა ჩაგვესმის ამ საუბრის დროს, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ბათუმის სტრიტ არტი უნდა იყოს სხვანაირი ნიშის მატარებელი. ბათუმის ფერი ღია ცისფერი.